Tell them. Tell them all. Whoever comes, whoever it is, I'll kill them. I'll kill them all. მიუხედავად იმისა, რომ 21 საუკუნე როგორც ტექნოლოგიურად ისევე მსახიობების თვალსაზრისით გაცილებით მეტი შექმნისა და გაკეთების საშუალებას იძლევა, ალბათ დამეთანხმებით, რომ არ არის ადვილი დახვეწილი ხარისხიანი და მართლა გულით ნამუშევარი ექშენების ნახვა. რა თქმა უნდა, არსებობს ოდნავ ძველი, მაგრამ კარგი ექშენ ფილმები, მაგალითად გადამზიდი სერიები, შეუსრულებელი მისია, მკერკეტი, კაკალი და სხვა დანარჩენები. ამ ფილმებით ხალხს მოუკვე თითქმის ყველანაირი ტიპის და სტილის ექშენი ნახა, ყველაფერ რეალურსა და არარეალურს გაეცნო და ერთი შეხედვით რთული ამის შემდეგ მათი რაიმე გაკვირვება. თუმცა, როგორ შეძლო 2014 წელს დაწყებულმა ჯონ უიკის ფილმებმა ხალხის კიდევ ერთხელ დატყვევება და აუდიტორიის ასეთი მართვა. მოკლედ, დღეს ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა აქცევს ჯონ უიკს კარგ ფილმად. ექშენი. ალბათ ეს არის ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტი ჯონ უიკის ფრენჩაიზის, რა განასხვავებს მას სხვა ფილმებისგან და რატომ დგას ის სხვებზე მაღლა. მე მინახავს უამრავი საბრძოლო სცენით გაჟღენთილი ფილმი, სადაც ყოველი მეორე წუთი ბრძოლის ველად არის ქცეული და მაყურებელს ამოსუნთქი საშუალებაც არ ეძლევა. თუმცა არის კი ეს საბრძოლო სცენები კარგი საყურებელი. დღევანდელი კინემატოგრაფიის და უფრო კონკრეტულად მსგავსი თემატიკის თუ სტილის ფილმების ნამდვილი სცენი და უდიდესი ნაკლი მოძრავი კამერით გადაღებული ექშენ სცენებია, სადაც რამის გარჩევა შეუძლებელია. ამით სტუდია არა მარტო ფულს ზოგავს კარგი ქორეოგრაფიის შექმნაზე, არამედ დროსა და ენერგიას. თავად შეგიძლიათ გადახედოთ დღევანდელი ხელჩართული ბრძოლების სცენების უმეტესობას და მარტივად მიხვდებით, რაზეც ვსაუბრობ. ჯონ უიკში კი აბსოლუტურად ყველა დაძაბული და მძაფრი ტონალობის მატარებელი სცენა არის შტატივზე დადგმული კამერით გადაღებული, სადაც ჩანს აბსოლუტურად ყველაფერი, თითოეული მოქმედი პირისხოვილი ნაბიჯი თავიდან ბოლომდე. გამოკვეთილად არის ნაჩვენები და მაყურებელი მართლა ერთვება იმ ექშენში, რასაც ფილმის მოცემული ეპიზოდის თავაზობს. ამიტომაც ასეთ შემთხვევაში შემფასებლისთვის, კრიტიკოსისთვის ან თუნდაც უბრალო მაყურებლისთვის პრიორიტეტული, რა თქმა უნდა, არის ისეთი საბრძოლო სცენა, სადაც მას ყველაფერზე თვალის დევნება და ყველაფრის გარჩევა შეუძლია. რაც შეეხება თვითონ საბრძოლო სცენებს და ქორეოგრაფიას, კიდევ ერთხელ შევეხებით ცოტა ძველ ფილმებს, სადაც როგორც ყოველთვის მთავარი პერსონაჟი ხელშეუხებელი და დაუმარცხებელია, უფრო მეტიც. შესაძლოა 20-30 კაცის წინ მოჩხუბარი გმირი ისე გაუმკლავდეს თითოეულ მათგანს, რომ ერთის ზედმეტი ჩალურჯება ნაკაწრით არ გამოიტანოს, რაც ძირითადად გადამზიდის ფილმებში ხდება. ჯონ უიკში კი მთავარი მოქმედი გმირის სახელი და რეპუტაციაა მთავარი მოქმედი ძალა. ისე რეალურად ფილმს თითოეულ ბრძოლის სცენაზე ეტყობა, რომ ჯონი უბრალო აგენტია, რომელიც შესაძლოა ნებისმიერ წამს ზუსტად ისე იცემოს და დაიჩაგროს, როგორც მისი თითოეული მოწინააღმდეგე. ეს ფილმის კიდევ ერთი უდიდესი პლიუსია. ყოველთვის ჩანს, რომ ჯონ უიკი არ არის რაღაც დიდი კუნთებით სავსე კაცი, რომელიც ყველას ყოველთვის მარტივად უმკლავდება. ჩანს, რომ თავადაც იღლება იმით, რასაც აკეთებს და მისთვის ყოველი ორთაბრძოლო სიკვდილთან თამაშია და მძიმე შედეგებით სრულდება. კი, რა თქმა უნდა, ვიცით, რომ ბოლოს მთავარი გმირი არ მოკვდება და გადარჩება, მაგრამ თვითონ გადარჩენისთვის ბრძოლის პროცესი არის ძალიან სასიამოვნო და ბუნებრივად საყურებელი. მარტივი ისტორია. სწორედ ეს მარტივი და ზედმეტი გაუგებრობებისგან შორს მყოფი ისტორია არის ის, რაც ჯონ უიკს ხდის ორიგინალურს და განსხვავებულს. ფილმის პირველ ნაწილში ბრძოლა იწყება ჯონის ცოლის მიერ დატოვებული ლეკვის მოკვლისა და ამის შემდეგ თავად უიკის მანქანის გატაცების გამო. ერთი შეხედვით ეს ძალიან სულელური და აბსურდული მიზეზია ამ ხელა სასაკლაოს მოსაწყობად. თუმცა ზუსტად ეს განსხვავებული და არაკლიშე სიუჟეტის ნაწილია ის, რაც მაყურებელს ინტერესს უჩენს სიუჟეტის მომდევნო განვითარების მიმართ.
ორიგინალურობას, რადგანაც შევეხედა, არ შეიძლება რომ არ აღინიშნოს. ორიგინალური სცენების შექმნა ჯონ უიკის კიდევ ერთი უდიდესი პლუსია. მაგალითისთვის, პირადად მე გამოყოფდი ფილმის მეორე ნაწილში მეტროში განვითარებულ მოვლენებს, ვიკის კილერთან დაპირისპირებას, რომელიც ძალიან საინტერესო სტილშია გადაწყვეტილი. შეიძლება ზოგჯერ სცენები თავიდან ბოლომდე ლოგიკას არ ექვემდებარება, თუმცა საყურებლად ძალიან კარგია, მით უმეტეს რომ ჯონ უიკის სამყაროს და პერსონაჟს ასეთი ტექნიკური სცენები ძალიან უხდება. ფილმში არ არის პოლიტიკის ოვერდოზისგან გამოწვეული დამღლელი სიუჟეტური მესიჯები ან ფსევდომეცნიერული დასკვნები. საჭირო ფერების და გამის შეზავება თითოეულ სცენას უნიკალურს ხდის. ამჟამად გამოყოფდი კლუბში შექმნილ მძაფრ სცენას შესანიშნავი ფერებით, რაც ვიკის სამყაროს უკეთ კვეთს. მათი შექმნილი საკუთარი სამყარო. ვინაიდან სამყაროზე მიდგა საუბარი, უნდა აღინიშნოს, რომ ჯონ უიკმა შექმნა საკუთარი სამყარო თავისივე წესებით. მათ ააგეს სტანდარტები, მორალები, წესები, რომლისგანაც გადაქვევა ყველა ძალიან ძვიად უჯდება. კონტინენტალიკის სიუჟეტის ცენტრი და მისი მაკონტროლებელია. თუმდაც ამ მაღალი კლასის სასტუმროს შექმნა, როგორც ხელშეუხებლობის საბანე, უდიდესი მიღწევა და მომგებიანი სვლა იყო. ყველა ფილმს ჭირდება განსაკუთრებული წერტილი, რის გარშემოც სიუჟეტი აეგება. ჯონ უიკის ფრენჩაიზისთვის კი ეს წერტილი კონტინენტალია, სადაც მკვლელობა დაუშვებელია. კონტინენტალის ეს პრინციპი ძალიან ბევრი დახვეწილი სცენის შექმნის საშუალებას იძლევა, თუმდაც მეორე ნაწილში გამოყენებული ჩანა ფიქრი, სადაც უიკსა და დაქირავებულ ასასინს შორის მიდის დაპირისპირება. ეს დაპირისპირება მათ სასტუმრომდე მიიყვანს, სადაც ბრძოლა წყდება და ისინი ერთმანეთს სასმელზე ეპატიჟებიან. Do I need to remind you that there will be no business conducted on the continental grounds? Სწორედ ეს არის განსხვავებული და დახვეწილი ტონი ფილმში, რაც მაყურებელში გარდამტეხ როლს თამაშობს. ჯონ უიკის მიერ შექმნილ სამყაროში პერსონაჟების თითოეული მნიშვნელოვანი ხასიათის დეტალი მოცემულია მინიმუმ ერთი სცენით. ეს სცენა კი აბსოლუტურად საკმარისია მოქმედ გმირზეს თავბეჭდილების შესაქმნელად. სწორედ ეს ერთი უბრალო სცენა ის, რაც ადგენს პერსონაჟების ხასიათს, მათ ნაკლოვანებებს, დადებით სუს და ძლიერ მხარეებს. აქედან გამომდინარე თითოეულ პერსონაჟს აქვს მკაფიო პიროვნული გამოკვეთა და ბექსტორი, რომელიც მაყურებელს საშუალებას აძლევს წარმოიდგინოს ისინი როგორც ნამდვილი ადამიანები ნამდვილი პრობლემებით. ბევრი პატარა როლით ივსება სიუჟეტი და ყალიბდებიან პერსონაჟები, რომლებიც ქმნიან სცენებს, რომელთა დახმარებით მაყურებელს ეძლევა საშუალება გააცნობიეროს თითოეული პერსონაჟის ფანტაზია და მოტივი. მაგრამ აქ ყოფილი მკვლელის ემოციური მდგომარეობა იჭრება პირველ ხარისხოვნად და ყველაფერი მის ირგვლივ ტრიალებს. კიანუ რივზი. არანაირი ქორეოგრაფია, დახვეწილი ექშენ სცენები და გამართული სიუჟეტი არ იქნება საკმარისი, თუ მას არ სდევს თან ისეთი მსახიობი, რომელიც პერსონაჟის ემოციებს და გრძნობებს მაყურებლამდე მოიტანს. ჯონ უიკის ფრენჩაიზის წარმატების უმთავრესი მიზეზი თავად კიანუ რივზია, რომელიც აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე მოერგო როლს და კიდევ ერთხელ იპოვა საყვარელი საქმიანობა. კიანუ, რომელიც ძალიან ბევრ დროს უთმობს ფილმში გამოყენებული ტრიუკებისა და ილეთების შესრულებას, თითქმის არ იყენებს დუბლიორს, რაც ფილმს მეტად ბუნებრივს ხდის. თითოეული ქმედება, რასაც საბრძოლო სცენებში ხვდებით, დაწყებული იარაღის ხმარებით და დამთავრებული მომხიბლელი მოძრაობებით, არის კიანუ რივზის მონდომების და დამოკიდებულების დამსახურება. მას მართლაც მოსწონს სხვადასხვა საბრძოლო ხელოვნებების დასწავლა და შესრულება. არაერთი ვიდეო დევს ინტერნეტში, სადაც კარგად ჩანს მის მიერ შესრულებული ეს მართლაც რთული სამუშაო. ასე რომ, როგორც აღმოჩნდა, სულაც არ არის მარტივი შექმნა მაყურებელზე მორგებული კარგი ხარისხიანი ექშენ ფილმი, დახვეწილი ქორეოგრაფიით, შტატივზე გადაღებული საბრძოლო სცენებით, კარგი ისტორიით, ამასთან ერთად დამოუკიდებელი სამყაროთი და მასშივე აგებული წესებით, რომლის გარეშეც ადამიანები ცხოველებივით იცხოვრებდნენ. წესებს და კანონებზე დამოკიდებულება ფილმს მისსავე შექმნილ ჩარჩოებში იდეალურად სვავს და საბოლოოდ გვიხატავს შეუდარებელ სურათს, სადაც ყველაფერი მაყურებელსა და ექშენის მაყურებ ხალხსია მორგებული. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს მინდოდა მეთქვა, მადლობთ რომ იყურეთ, ჩვენ შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. დროებით. Winston. Tell them. Tell them all. Whoever comes, whoever it is, I'll kill them. I'll kill them all.